ასე რომ დაელოდეთ ხვალ voice იმედზე. დღეს მასწავლებლის დღეა, პროფესიული დღესასწაული პედაგოგებს პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა მოუწყო, მილოცვა კი მათ პრემიერ-მინისტრისგან მიიღეს. ამ თარიღთან დაკავშირებით ლიბერტი ბანკმა 8 პედაგოგი დაასაჩუქრა, რომლებიც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებს ასწავლიან. პრემიერმა კი მილოცვასთან ერთად პედაგოგთა ხელფასის ზრდაზეც ისაუბრა. მეც და განათლების მინისტრის ვართ ის დასაჩი, რომ სწავლა არ გვაწენდა სიბერემდე, როგორც იტყვიან. სწავლა არის სიბერემდე და კიდევ ერთხელ მე მინდა რომ აღნიშნო სწორედ თქვენი განსაკუთრებული როლი ჩვენი ახალგაზრდა თაობის, ჩვენი მომავალ თაობის აღზრდაში. სახელმწიფოს ზოგადად იმიჯი განისაზღვრება რამდენიმე მთავარი კრიტერიუმით. იმით თუ როგორ ზრუნავს სახელმწიფო განათლებაზე და სხვა სფეროებზე. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არის ის, თუ როგორ ზრუნავს სახელმწიფო პედაგოგებს. ჩვენ დავიწყეთ მასწავლებლების ხელფასის ეტაპობრივი ზრდა 2013 წლიდან. და 2015-2016 წლებში საბაზო ხელფასის 65%-იანი ზრდა დაფიქსირდება და მასწავლებლების საშუალო ხელფასი საქართველოში არსებულ საშუალო ხელფასს გაუთანაბრდება. მე კარგად მესმის, რომ ეს არ არის საკმარისი. რადგან ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ მასწავლებელი იყოს აბსოლუტურად უზრუნველყოფილი. რომ მან არ იფიქროს არაფერზე გარდა ერთის. რომ მაქსიმალური ცოდნა მისცეს ჩვენს მომავალ თაობას.